მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო. გთავაზობთ რადიოძველი ქალაქისა და კულტურულ ჰუმანიტარულ ფონდის ოხუმის მიერ მომზადებულ გადაცემას. პროექტი გენდერული საკონსულტაციო საბჭოები ქალთა როლის ამაღლება რეგიონებში სოციალური ცვლილებებისათვის დაფინანსებულია გაეროს ქალთა ორგანიზაციის გენდერული თანასწორობის ფონდის მიერ. ზენაკის მუნიციპალიტეტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები განაგრძობენ აქტიურ მუშაობას. ამ ეტაპზე საბჭოს წევრები ახორციელებენ პროექტს ოჯახური ძალადობის პრევენცია ზენაკის მუნიციპალიტეტში. როგორც გენდერული საკონსულტაციო საბჭოს თავმჯდომარემ ნანა ალანიამ გითხრა, პროექტი ფონდის ოხუმისა და ადგილობრივი თვითმმართველობის მიერაა დაფინანსებული. სატარტო კვლევების სხვადასხვა ფოკუს ჯგუფებთან, გენდერული საჭიროების გამოსავლენად, რაც შესაბამისი სამუშაოების განხორციელების შემდეგ გასახული იქნება მომავალ წლის ბიუჯეტში. იყო შეხვედრა რა პედაგოგებთან და ექიმებთან, იყო შეხვედრა ცალკე შემოპირებთან, ბიზნესმენ ქალბატონებთან, იძულებით გადაადგილებულ პირებთან, რეკომენდაციების სახით ვიღებთ მათგან ინფორმაციებს, ამას ვაანალიზებთ და ვანიჭებთ პრიორიტეტებს მერე, რომ ეს ყველაფერი გავითვალისწინოთ ბიუჯეტის მიღების დროს. პირველი პრობლემა არის დასაქმება. Როგორც საერთოდ მე მგონია მარტო საქართველოს პრობლემა არ არის და ზენაკის მუნიციპალიტეტის, მეტი ინფორმირებულობა ბიუჯეტის შესახებ. ძალიან ბევრი არ იყო გარკვეული ჩვენი ადგილობრივი სოციალური პროგრამების შესახებ. მიუხედავად იმისა, ძალიან აქტიურად მუშაობს ძალიან ბევრი პროგრამა. შექმნილია გენდერული საინიციატივო ჯგუფები ყველა თემში. თემი არის 14 თემი, ჩვენ ყველა თემს მოვიცავ. გენდერული საბჭოს 2-2 წევრი უტარებთ გენდერული საინიციატივო ჯგუფის წევრებს ვორკშოპ ებს ძალადობის შესახებ, ოჯახური ძალადობის შესახებ და გენდერული თანასწორობის შესახებ. ჩვენ ინფორმაციას ვაწუდით, მოგეხსენებათ, პერიფერიაზე ინფორმაცია ნაკლები აქვს და საერთოდ შეიძლება ვთქვათ, რომ არანაირი ინფორმაცია არ აქვთ და ცნობიერების ასამაღლებლად ვაცნობთ მათ სახელმწიფო სერვისების მიხედვით, რაც არსებობს ჩვენ სინამდვილეში. მაგალითად, შემაკავებელი ორდერია, დამცავი ორდერია, ოჯახური ძალადობის დროს ცენტრები არის, საკონსულტაციო ცხელი ხაზები არის ამის შესახებ. უმრავლესობა მარიცოდა, შეიძლება ხა თითო რომამკი, მაგრამ უმრავლესობა მარიცოდა და ამის შესახებ ვატარებთ ვორკშოპებს. მიმდინარეობს ახლა ჩატარების პროცესში ვართ. გეგმაში გვაქვს ინიციატივო ჯგუფიდან შევარჩიოთ ორი ახალგაზრდა, რომელსაც დამატებით ჩაუტარდებათ ტრენინგები მოცხობის ხარდაჭერით და ისინი შეხვდებიან უკვე მოსახლეობას თავიანთ თემში და რა თქმა უნდა იმათაც ინფორმაცია მიაწვდიან ოჯახურ ძალადობაზე და გენდერულ თანასწორობის საკითხებზე. კონცა მალენია ზენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობის წარმომადგენელია. მან გამოკითხა მცირე ბიზნესის დასაქმებული ლიდერი ქალბატონები. Правда, ძირითადად მიმდინარეობდა ზენაკის რაიონში, მაგრამ მე მყავდა ორი ქალბატონი, რომელიც სოფლებიდან იყვნენ. ეს იყო სოფელი უშაფათი და სოფელი ეკი. კლუბი ძალიან წარმატებული და ისე რომ ვთქვათ, საინტერესო აღმოჩნდა ჩემთვის. 50 ქალბატონი გამოვიკვლიეთ. ქალბატონებმა მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემები რაც იყო, ისინი გამოგვიკვეთეს. ეს პირველ რიგში იყო დასაქმება. ეცხებთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი არის პროცენტები და ბიზნესესთან დაკავშირებით უფრო ზოგადად გართულებული არის და კარგი იქნება თუ საბანკო სექტორი ბიზნესის განსაკუთრებით მცირე ბიზნესი, ვისაც ჰქონდა იმათ რაღაც ახალშეწყობას გაუკეთებდნენ. ასევე ქალბატონებმა გულისკევილით გამოხატეს ისიც, რომ ნაკლებად ეხმარებოდნენ და ნაკლებად იყვნენ ჩართული აღსაკეთში თვითმმართველი ორგანოები. გამოთქვეს რა სურვილი იმის შესახებ, რომ კარგი იქნებოდა თუ სიტყვაზე პატარა კვალიფიკაციის ამაღლების კუთხით ვინმე კვალიფიციის მქონე და ამ სფეროში კერძოდ ბიზნესში გამოსწელი ადამიანი რაღაც პატარა მასტერკლასებსა და ასე ვთქვათ ტრენინგებს ჩაუტარებდათ. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ეს იყო განათლება. ვისაუბრეთ ასევე ჩვენ ახალგაზრდაობაზე, რომ ძალიან ბევრი ადამიანი არის დაუსაქმებელი. ჩამონათვალში ძალიან ბევრი კითხვა გქონდა და თითქმის ყოველ კითხვაზე ქალბატონებმა ძალიან უბრალოდ და ძალიან კარგად ისაუბრეს, მაგრამ ყველაზე გულისკერი ალბათ ის იყო, რომ კონკურენტული გარემო დღევანდელ საქართველოში და კერძოდ ზენაკში არ არის. მე გამოვკითხე, როგორც ასე რომ ვთქვათ, პატარ-პატარა კაფეების, ბარების და მოდი ისე ვთქვათ, ბუტიკების მოპატრონები, ასევე მე გამოვკითხე ქალბატონები, რომლებსაც ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ბაზრის ტერიტორიაზე პატარა ესე რომ ვთქვათ, იქვე ცოტათი უხეშად შეხრს, მაგრამ დახლებზე ვინც არიან და გვეუბნებიან ხოლმე, რომ თითქმის სულ ჩაკეტილია და მონოპოლისტურად თუ უნდათ, რომ მე მყავდა ორი ქალბატონი, რომელსაც შედარებით დიდი ბიზნესი ჰქონდა და ისინი მეუბნებოდნენ, რომ აი ხა რადგანაც მოხდა ეს ლარის ესე რომ ვთქვათ გაუფასურება, უფრო მეტი და მეტი პრობლემები ჰქონდათ, არ არის იმდენი მოგება, მაგრამ ძალიან არის მონოპოლისტურად ჩაკეტილი, ანუ 1-2 დიდი კომპანიები არის, 1-2 სავაჭრო ქსელია, რომელიც იმ სხვა რაღაცებს კეტავს და იქ უკვე აღარ არის იმდენი ესე რომ ვთქვათ მოგება და
ასე ვთქვათ, უფრო მეტად გადავარდნენ კლავ ვალებში და ძალიან ბევრ წინააღმდეგობაზე პრობლემას აწყდებიან. და ამიტომაც სურდათ, რომ აი ეს ყველაფერი რომ არ მოხდესო, კარგი იქნება თუ ვიღაცა კვალიფიკაციური ადამიანი მოვა და თუნდაც გააკეთოთ. რადგან ფონდის ოხუმი დაინტერეს და ამ პრობლემით, კარგი იქნებოდა თუ უშუალო ფონდის ოხუმი როგორმე მოახერხებდა და შეახვედრებდა ისეთ ადამიანებს, რომლებიც რაღაცა რჩევას მაისმისენ ამ ქალბატონებს თავიანთი ბიზნესის ცოტათი განვითარებისთვის. მერაბ გეგელი ლეგენდარული საკონსულტაციო საბჭოს წევრი და სენაკის მუნიციპალიტეტის გამგეობის მოსახლეობის ამბულატორული მომსახურებისა და მზრუნველობა მოკლებულთა კვების ცენტრის სპეციალისტია. იგი სენაკში მცხოვრებ 12 ლიდერ ქალბატონს შეხვდა კვლევის ჩატარებისას. თავიანთი საქმეა, როგორც ასეთ ბიზნესი ოქია, ძალიან კარგად იციან, ძალიან კარგად არიან მომზადებული იურიდიული კუთხითაც და პრაქტიკული საქმიანობითაც. ძირითადი შეკითხვები ჩვენი იყო თუ რამდენად ჰქონდა შეხების წერტილები ბიუჯეტთან, ადგილობრივ ბიუჯეტთან და რა პროგრამები მუშავდება ადგილობრივ დონეზე. ამასთან დაკავშირებით გამოიკვეთა ასეთი სურათი, რომ 50%, 50%-ზე მეტნაკლებად შეხება აქვთ ადგილობრივ ბიუჯეტთან. იციან ადგილობრივი პროგრამები, განსაკუთრებით იციან ადგილობრივი სოციალური პროგრამები ჯანდაცვის კუთხით, ასევე სოციალურად დაუცველი მოსახლეობის უზრუნველ საყოფად, რა რა საჭიროებები სჭირდებათ მათ, ამ მხრივ არიან ინფორმირებულები მეტნაკლებად. ძირითადად მაინც მოთხოვნა მათი ის იყო, რომ თავიანთ საქმიანობის სფეროში საბანკო სექტორთან ურთიერთობა მათ უხდებათ უფრო მჭიდროდ. საკმაოდ გაფიცნობიერებული არიან ამ სამაკო სისტემაში და ითხოვენ დაბალ პროცენტიან გრძელვადიან კრედიტებს, სესხებს. ასევე გამოიკვეთა განსაკუთრებით აუცილებელი საჭიროება იმის, რომ სკოლამდელი აღზრდის გაერთიანებაში ბავშვების განათლების დონე უნდა ამაღლდეს აუცილებლად, იმიტომ რომ ძალიან დაბალია ბავშვები ფაქტურად ვერ ამზადებენ ბავშვებს სკოლისთვის. დაბალია ძალიან განათლების დონე. სერიოზული რეფორმებია გასაკეთებელი. მათგან წამოვიდა ეს ინიციატივა. ხაზი გაუსვეს, რომ ძალიან დაბალია პედაგოგების ხელფასი ამ სკოლამდელი აზრის გაერთიანებაში. როგორც ხელმძღვანელი მუშაკების, ასევე რიგითი მასწავლებლების, პედაგოგების, ძალიან დაბალია. Ну, რა თქმა უნდა, ინფრასტრუქტურულ პროექტები მოსწონთ, რაც კეთდება სენაკის ნამდვილში, მაგრამ ბევრი რამ კეთდება, მაგრამ ინფორმაცია არ მიდისო, ძალიან დაბალია PR კამპანია. ადგილობრივი ტელევიზია უფრო მეტი უნდა გააშუქოს შესრულებული სამუშაოები, პროექტები, რომელიც აი სულ ახლახან შარშანდელი წლის ბიუჯეტი და შარშანდელი წლიდან დაიწყეს აი სოციალურად დაუცველი მოსახლეობისათვის სახურავების გადახურვა, კერძო სახლებზე სახურავების გადახურვა, აი ეს პროგრამა დღესაც მუშაობს და ფაქტიურად მათ ეს არ იცოდნენ, რომ ეს პროგრამა მუშაობდა. და ჩვენგან გაიგეს, რა თქმა უნდა, და ძალიან გაუხარდათ და უფრო მეტ ყურადღებას მივაქცევთ და უფრო მეტს შევაწუხებთ, იმიტომ რომ მათაც ყავთ ისეთი ადამიანები, ხო, ახლა ლიდერი ქალბატონები არიან და ყავთ ისეთი ადამიანები, რომლებიც საჭიროებენ ძალიან ბევრ დახმარებას. ხშირად შეგაწუხებდა კი ბატონო, მოგზანდით ჩვენ მხარე. ისე ძალიან კარგი შტაბესტილება დატოვა ამ ქალბატონებმა ჩემზე, იმითი რომ მომზადებულები არიან და აბსოლუტურად დარამდგილებით შემიძლია გითხრათ, რომ ცხოვრების არეშინიათ იმ წინააღმდეგობების დაძლევის, იმ სირთულების, რაც მათ ხვდებათ აი ამ თავიანთ საქმიანობაში. ირაკლი ლაკია სენაკის საკრებულოს აპარატის თანამშრომელია. მან გვესაუბრა პროექტის ოჯახური ძალადობის პრევენცია სენაკის მუნიციპალიტეტში ფარგლებში ჩატარებული ტრენინგის შესახებ, რამაც ერთგვარად ხელი შეუწყო სოფლის მოსახლეობის ინფორმირების დონის ამაღლებას. შეხვედრები ჩატარდა ორ სოფელში. ეს იყო ახალი სოფლის თემი და მოქალაქეების თემი. პირველი შეხვედრა მოქალაქეების თემით დაიწყო. ძალიან საინტერესო ადამიანები შეხვდნენ. მათ ძალიან კაფე დააფიქსირეს თავიანთი აზრი გენერალური ძალადობის მხრივ, აღმოჩნდა რომ არაერთი ძალადობის ფაქტს აქ ადგილი და ჩვენ იმ საუბრების ფარგლებში და იმ ტრენინგის ფარგლებში მოხდა ამ ადამიანებთან კომუნიკაცია რაღაც დოზით, მოხერხდა მათი აზრის, მათი საუბრების მოსმენა და ეგრევე ერთ ბაშად მოხდა ჩვენი აზრების დაკავშირება იმასთან დაკავშირებით, რომ გენერალური ძალადობის მხრივ განადგურებული ნაბიჯები ეს არის უთარესი რამ. ვთვლით, რომ დღეს ჩვენ ცივილიზებული ადამიანები ვართ და უნდა ვიცოდეთ ამის შესახებ. აღმოჩნდა, რომ ნაკლებად არიან რაღაც დროზე ფორმირებული ამ კუთხით. მათ არ აქვთ სათანადო ინფორმაცია მაინც ბოლომდე, თუ რას ნიშნავს გენერალური თანასწორობა. და აი ამ ფარგლებში მოხდა ახსნა ამ ადამიანების თვალსაზრისით, რომ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ პროექტის ჩატარება სხვადასხვა კუთხით სოფლებში და თემებში. პროექტი ხორციელდება ადგილობრივი ბიუჯეტის თანადაფინანსებით და გაკვირწოდეთ, ეს ხელს უწყობს ცნობიერების დონის ამაღლებას
და ემსახურება იმას, რომ დროულად იქნეს აღმოხრილი ესა თუ ის პრობლემა, რომელიც წარმოიშვება ოჯახში, წარმოიშვება იმ სოციალური დამოკიდებულებიდან გამომდინარე, რომელიც დღეს სამწუხაროდ სუფევს. არის ოჯახები, რომელსაც ძალიან უჭირს და გარკვეულწილად ხშირ შემთხვევაში სოციალური ფონი არის ყველაფრის მიზეზი, რომ ოჯახში ხორციელდება ძალადობა, ეს შეიძლება იყოს ფიზიკური. არის ადამიანების ჯგუფი, რომლებიც ამ უმუშევრობიდან გამომდინარე და სოციალური ფონის გამო ხშირად ხდებიან ძალადობის ხვეპლი. არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც ამას იზიარებენ, ფიქრობენ, რომ ეს ყველაფერი უნდა იქნეს ჩარჩოებში ჩასმული, უნდა მოხდეს ამ ადამიანების გარკვეული პერიოდი იზოლაცია, რომ გონს მოიგონ და გაანალიზონ თავიანთი ქმედებიდან გამომდინარე, თავიანთი აზრებიდან გამომდინარე, რასაც ისინი ჩადიან. ასევე ჰქონდა ჩვენ საუბრები ორდერების შესახებ, რომელიც კონკრეტულ ვადას განსაზღვრავს ამ თვალსაზრისით, რომ პროცესი თავიანთ ჩარჩოში ჩაისვას. ეს ეხება სხვადასხვა ადმინისტრაციული საჯელების და სხვადასხვა კუთხით მიჯას ამ ადამიანებზე, როცა გარკვეულ სხვარს აღწევს მათი ქმედება და ეს ყოველგვარ სხვარს ცდილდება და პენამენტურ ხასიათს ღებულობს. არის კატეგორიები ოჯახის, რომელიც ნამდვილად გამოსწორების გზაზეა და რაღაც დოზით ამ პროექტმა თავი შედეგი გამოიღო, რომ იმ პერიოდის შემდეგ, რაც ჩვენ ჰქონდა ამ ადამიანებთან შეხვედრა და ისევ შევეხმიანეთ და გასაუბრება, თუ რამდენად შეიცვალა სიტუაცია რაღაც დოზით, არის ძალიან დადებითად შეცვლილი სიტუაცია. უკვე ეს ადამიანები არიან იმ ადამიანების გვერდში, რომლებიც ასეთ რაღაცას ჩადიან და უკვე ისინი მოუწოდებენ იმათ, რომ მსგავსი ქმედებები არ იქნეს, გაანალიზონ მათ თავიანთი ქმედებები, რომელსაც ისინი ჩადიან. კანონ პროექტის ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსში და ოჯახში ძალადობის აღკვეთის, ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა დაცვისა და დახმარების შესახებ განხილვას ქუთაისში სენაკის მუნიციპალიტეტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები ნატალია ხუბუა და ინგა ქარდავაც ესწრებოდნენ. მოუსმინოთ მათ. მოგახსენებთ, რომ ეს ტრენინგი ნამდვილად ფიქრობთ, რომ აუცილებელი იყო იმ გაგებით, რომ თვითმმართველობის კოდექსში შესატან ცვლილებებთან იყო დაკავშირებული და ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებისათვის ეს მეტად მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რასაც ოჯახში ძალადობის პრევენცია და მსხვერპლთა დაცვის მიმართულებით გასატარებელი ღონისძიებები არის. დასაგეგმი ამდენად შესატანი ცვლილებები მნიშვნელოვანია, მნიშვნელოვანია იმ კანონმდებლობის ცოდნა, რომელიც დაარეგულირებს ურთიერთობას, თვითმმართველობას, ოჯახში გენდერულ ძალადობის მსხვერპლთა და მათი რეაბილიტაციის შემდგომი პერიოდის დასაგეგმარებას. საქართველოში თითი დღე ვაწყებით ძალადობის თემას. აქედან გამომდინარე, თუ უფრო მეტი ჩართულობა იქნება ადგილობრივი თვითმმართველობების და მათ უფრო მეტი საშუალება მიეცემათ დახმარების ხელი გაუწოდონ დაზარალებულებს და აგრეთვე თუ სარეაბილიტაციო ცენტრების შექმნაში მივიღებთ მონაწილეობას, ეს ძალიან კარგი იქნება. ჩვენ ისედაც ვეხმარებოდით, მაგრამ აი უფრო ფართო მასშტაბიან დახმარების ხელსაც გაუწოდეთ. ნატალია ხუბუა გვისაუბრება ძალადობის მსხვერპლთა დაცვის მიმართულებით მიმდინარე პროგრამაზე, რომელიც ითვალისწინებს ძალადობის მსხვერპლისათვის გარკვეული ფულადი დახმარების აღმოჩენას და ეს ხდება მას მერე, რაც იდენტიფიცირების ჯგუფის მიერ მოხდება ძალადობის მსხვერპლის სტატუსის მინიჭება. და აი ამ დახმარებით ჩვენ შევეცდებით, რომ გარკვეულ პერიოდში მოხდეს განრიდება სწორედ იმ ძალადობის მსხვერპლის შემდგომი დაცვის მიზნით. არ ვამბობთ, რომ დიდია ეს თანხა, მაგრამ გარკვეულ პერიოდში ალბათ ხელს შეუწყობს მის რეაბილიტაციას. გარდა ამისა, მე საინფორმაციო საგანმანათლებლო კუთხით სწორედ ძალადობის მსხვერპლის დაცვის სფეროში ასევე დაგეგმილია ახალგაზრდული გენდერული განყოფილების მიერ გარკვეული ტრენინგები და ვფიქრობთ, რომ ეს ნაბიჯები ჩვენი მხრიდან იქნება ერთგვარი წინაპირობა იმისა, რომ ის თვითმმართველობის ნებაყოფლობითი თუ ექსკლუზიური უფლებამოსილებით განხორციელება მოახდინოთ სწორედ ოჯახში ძალადობის მსხვერპლის დაცვის კუთხით. სენაკის მუნიციპალიტეტის გენდერული საკონსულტაციო საბჭოს წევრები საზოგადოების წარმომადგენლებთან შეხვედრებს თემში კვლავ განაგრძობენ. ჩვენ მოისმინეთ ტრადიციული ქალაქისა და კულტურულ ჰუმანიტარული ფონდის ოხუმის მიერ მომზადებული გადაცემა, იმაზე ჟურნალისტი ლია ხარაბაძე მუშაობდა.